ახლა გადიხართ თქვენი ცხოვრების ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპს. ეს არის ეტაპი თვითჩაღრმავების, პიროვნული განვითარების, საკუთარი თავის ხელახლა აღმოჩენის. ცხოვრების ამ ეტაპზე საკუთარ თავს თითქოს სრულიად განსხვავებული რაკურსით დაინახავთ იმ ძალასა და უნარებს, რომელიც ყოველთვის იყო თქვენში, თუმცა აქამდე თითქოს გარკვეული მიზეზების გამო ეს ძალა და უნარები იყო დაბლოკილი და არ გქონდათ მათი გამოვლენის საშუალება სრულყოფილად. გარდა ძლიერი მხარისა, თქვენ დაინახავთ შეცდომებსაც, საკუთარ შეცდომებს, იმ შაბლონებს, იმ შეცდომებს, პატერნებს, რომელსაც იმეორებდით ყოველთვის სხვადასხვა სიტუაციებში. ეს შეიძლება ითქვას არის პერიოდი, როდესაც სრულიად გააცნობიერებთ და მიიღებთ როგორც საკუთარ ძლიერ მხარეს, ასევე იმ მხარესაც, რომელიც რაღაც მომენტში შეიძლება ნაკლად მიგაჩნდათ, ან თვლიდით, რომ იყო თქვენი ჩრდილოვანი მხარე. მნიშვნელოვანია ამ პროცესში ენდოთ საკუთარ შეგრძნებებს, საკუთარ თავს, იმიტომ რომ ერთადერთი, ვისაც შეუძლია თქვენთვის ამ სიტუაციაში სწორი გზის ჩვენება, სწორი მიმართულების მოცემა, ეს ხართ თავად თქვენვე. მთლიანობაში ეს არის ეტაპი, როდესაც მოხდება თქვენი კარმული ვალების განვლება, გასტუმრება, ძველი სიტუაციების ჩახურვა, იმ სიტუაციების, რომლებიც თითქოს დაუმთავრებელი იყო ადრე, დაუსრულებელი ამბების საბოლოოდ გარკვევა და დასრულება და ეს იქნება ერთგვარი წმენდის პერიოდი თქვენთვის. ეს შეეხება მთელს თქვენ ცხოვრებას, სხვადასხვა სიტუაციებს, ადამიანებსაც მათ შორის, იმ ადამიანებს, ვისთანაც უკვე თვლით, რომ დასრულებულია თქვენი ურთიერთობა, მაგრამ გარკვეული მიზეზის გამო აქამდე ვერ უშვებდით თქვენი ცხოვრებიდან.